აყირავებული სკამები, ფიზიკური დაპირისპირება შეურაცხმყოფელი ეპითეტები, ასეთი სურათი იყო დღეჟიული შარტავას სახელობის დარბაში. პუტინისტები, ჯაშუშები ამ ეპითეტებით მიმართავდნენ სადავო კანონ პროექტების ავტორები და ოპოზიციონერი ლიდერები ერთმანეთს. განსაკუთრებით აქტიურობდნენ ხათუნა სამნიძე, სალომე სამადაშვილი, გიორგი ვაშაძე და ლევან ხაბეიშვილი. სიტუაცია დარბაში არაერთხელ გამწვავდა, რის გამოც მანდატური იყო მობილიზებული, არანაკლები ხმაური იყო განხილვამდე, რის გამოც ხდომა დაგვიანებით დაიწყო. კანონ პროექტების გასაპროტესტებლად პარლამენტში მისული არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების ნაწილი ოპოზიციის დახმარებით და ფიზიკური დაპირისპირების ფონზე დარბაზში შესვლას ცდილობდა, რისი საშუალებაც არ მიეცათ. სადავო ინიციატივების მოწინააღმდეგეები კანონპროექტებს ქვეყნის მთავარი საერთაშორისო პარტნიორებისგან დაფინანსებული ორგანიზაციების წინააღმდეგ მიმართულ პროექტებად აცხადებენ და დარწმუნებულები არიან, რომ მათი მიღებით საქართველო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის პერსპექტივას საბოლოოდ დაკარგავს. Fizicuri da sitqveri da pirispireba, khmauri, shekhla shemokhla da saprotesto shezakhilebi. Am ponze da itsqo utskhouri gavlenis gamchirolobis shesxeb. Khalkhis zalis sadao kanonproektebis ganxilvis pirveli dgheb. Vidre tsvlebebis initsiatori deputatebi, khalkhis zalis tsaromadgelebi, proektis ziritad printsipebs tsaradgendren. Sagareo da tavdotsvis gaertenebuli komitetebis khdomaze vitareba ramdejer medaizeba. Saparlamento opozitsia matchoris boikotis rezhimshi mqopi opozitsioneri deputatebi. Khdomis chashlas tsdilob რომ პროექტზე მსჯელობა არ დაწყებული იყო. Მათი არგუმენტია, რომ ეს ცვლილებები ქვეყნის ინტერესებს ეწინააღმდეგება. კომიტეტის ცვლილების დროს სულს რა უნდა? Vis ganitsave, saheli da sabuti ara aqt, araperi khelshi ara aqt. Modis da mechitaveba parlamentis tsers. Titkmis saatnakhvris ganmalobashi darbashi shekhla shemokhla da shezakhilebi gagzelda. Rezonansuli kanonproektebis ganxilva soret amkhmauris fonze daiqo. Kanonproektis initsiatori tsdilobda kanonis ziritadi printsipebis akhsnas. Protestis da shezakhilebis fonze ukhsniden moqinaghmdegebs aseve imas, rom dges mkholot proektis pirveli mosmenit ganxilva iqeba da sabolood rogor sakhes miigebs es dokumenti Venetsiis komisiis dasknozia damokidebuli, romelsats kanonproekti pirveli mosmenit miigebis shemdega daegzavneba. Am კანონპროექტის ძირითადი მიზანი გახლავთ ფინანსური გამჭვირვალობა. როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ უნდა დაგვეინიცირებინა ეს კანონპროექტი, ამას უპასუხა ამ მიზნებს და გამოწვევას უპასუხა ამერიკის კანონმა. მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო ეს კანონი საკმაოდ მკაცრი. გენერალ პოკუროს უფლება აქვს, რომ კიდევ დამატებით ნუსხა შემოიტანოს იმ პირების მისამართით, რომლებიც ექვემდებარებიან რეესტრს. ესეთი რამე ჩვენ კანონპროექტში არ არის. Არის მხოლოდ სამი კრიტერიუმი, ეს უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ დაახის ოდენობა, მხოლოდ და მხოლოდ წყარო. აგრძელებს ის რუსეთი ამ ოკუპაციას და რას აკეთებ თქვენ ამ დროს, რომ დახვეთ იმით ფიანდაგებით? Ეს არის როგორ უნდა იმუშაოს პარლამენტმა, ან USA-თან, ან ევროკავშირთან, ან გაეროსთან? პირველი მოსმენის დროს არ იხილება არც კანონის სახელწოდება, არ იხილება არც ტერმინები და ეს ყველაფერი განხილული იქნება მეორე მოსმენით მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ მივიღებთ ვენეციის კომისიის დასკვნას. მიუხედავად იმისა, რომ კომიტეტის ხდომა გაიხსნა და ცვლილებების ავტორებმა უკვე კანონპროექტზე დაიწყეს მსჯელობა, ცხდომაზე ვნებათა ღელვა და შეზახილები არ წყდებოდა. კამათი რამდენჯერმე კორექტულობის ფარგლებს გასცდა. შეთავხეთ იქ! იმერლის შენობა რო დგას? საშიშირო იყო აქციაზე. რამდენი იდაკი ჩემთან ერთად მაშინ აქციაზე, აბა? ხო და ჯაშუში ვიყავი და აგენტი ვიყავი და ეს უნდა მიძახოთ მე? პერსპექტივას უკლავთ ამ ქვეყანას. მაშინ ალალად მითხარით და უფრო პატიოსანი კაცი იქნები თუ მათქვირო, ხო მინდა ეგეთი ხოში გვაქრო რუსეთში უნდა შევიყვანოთ ეს ქვეყანა? ვინც ამას ხელი მოაწერა, თითოეული თქვენგანი არ ხართ პუტინისტები, ამ ქვეყნის მტრები. ვინც ამ ქვეყნის ინტერესებს დაიცავს, ისე აშინებთ ასეთ ადამიანებს. თქვენ გინდათ თავს ვიკავებ, რომ არ შეგაგინო ირაკლი და დავაი ახლა თავი დამარება, რომ ვლაპარაკობ ნუმერები. მიუღებელი აქ ალბატონო ხათუნა, როდესაც თქვენს კოლეგებს აყენებთ შეურაცხყოფას, და ზუსტად იმის წინააღმდეგ, რის წინააღმდეგ თვითონ გამოდიხართ ამ კანონში სტიგმატიზაციის
stigmatizației țineagdec, igiu es achete. Ana, ai ghet cheli, am gazrahoaze. An ძალიან მძიმე შედეგები თვის მოგიწევთ თვალის გასწორება. Არ დამიმთავრებია, გასაბჭოვდა ეს ქვეყანა ერთხელ, მაგრამ მეორედ მის გასაბჭოებას არავინ არ დაგანებებს. Თქვენ ხართ ტიპიური ჯაშუშები, რომლებიც ქვეყანას აგრევთ, აქცევთ სახელმწიფო შემოქმედებით. Ეს არის ტყუილი, ეხა რაც. Ჯაშუშები, რომლებიც დავალებებს იღებთ. Ქვეყნის სახელმწიფო ინტერესები არის არაფერი. Არასამთავრობო ორგანიზაციის წევრების ნაწილს, რომლებიც დღეს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის ინიციატივის კატეგორიული წინააღმდეგები არიან, 7 წელს წინ მათი თანაავტორობით მომზადებული ანგარიში შეახსენეს. საუბარია 2016 წელს მომზადებულ კვლევაზე, რომელიც ევროკავშირის მიერ დაფინანსდა და უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობას და მონიტორინგს ეხება. Უფრო კონკრეტულად კი 7 წელს წინ მომზადებული ანგარიშის რეკომენდაციები ითვალისწინებს სპეციალური რეესტრის შექმნას და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მიღებულ გრანტებზე ანგარიშ ვალდებულებას. Am angarișis autorul șorisea la șatul ușit, romenii stres comitetis hlomases treboda. Oriatas textul celos, eurocaușiris da finanțebit, sakartoloși chatarda kleva, romenii sertertertii autorii batonii la șatul ușit, centanaris, unde și ei knaz ertiani reestri sadats. Წარმოდგენილ იქნება საქართველოში რეგისტრირებული ის არასამეწარმეო იურიდიული პირები, ანუ არასამთავრობები, რომლებიც უცხო ქვეყნის სახელმწიფო რესურსებით ფინანსდებიან. Აი ეს არის, რასაც ქართული არასამთავრობო სექტორი ევროკავშირის დაფინანსებით ითხოვდა 2016 წელს და მართლა მაინტერესებს რა შეიცვალა დღეს. Ჩვენი კანონპროექტი სიტყვასიტყვით ასახავს ამას, უბრალოდ გაცილებით ნაკლებ მოთხოვნებს აყენებს. Ასე თუ გვაღიარებთ როგორც ექსპერტულ საზოგადოებას, ხო შეგელოთ გეკითხათ რა წერია ამ კანონში და აგიხსნიდით რომ ის რასაც კითხულობთ ის ცოტა სხვა რაღაცა იგულისხმება და მაშინ ალბათ არ ჩავარდებოდით ეგეთ უხერხულ სიტუაციაში. Იქ იქ არის აბსოლუტურად სხვა რაღაცები, იქ არის მიზანმიმართული შეზღუდვა ჩვენი მეზობელი ოკუპანტი ქვეყნის. Კომიტეტის გარდა ხმაური და დაპირისპირება იყოს ხდომათა დარბაზის მიღმაც, სადაც არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების ნაწილი იყო შეკრებილი. Არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი კანონპროექტის განხილვაში მონაწილეობის მიღებას ცდილობდა, თუმცა მათ თქვეს, რომ ხდომაზე არ შეუშვეს. Მათი ნაწილი, რომლებიც მხარს არ უჭერენ ინიცირებულ პროექტებს, პარლამენტს გარეთ და პარლამენტში შიგნით გამართული საპროტესტო აქციებიდან, შეძახილებით და სკანდირების ფორმით მოუწოდებდნენ დეპუტატებს, მხარი არ დაეჭირათ კანონპროექტებს. Სხდომაზე დეპუტატებს შეძახილებით აცილებდნენ. Სხდომამდე პარლამენტში ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა. Ეს კანონპროექტი იმდენად საფრთხეა, რამდენადაც ამ ქვეყნის საერთოდ არსებობის კითხვის ნიშანია ჩემთვის. Კანონპროექტი არის რუსული შინაარსით და მისი განხილვაც მიმდინარეობს რუსული წესებით. Მართალმა გუნდმა მათთვის სასურველი, მათთვის თანხმობის მქონე აზრი შემოიკრება დარბაზში და განიხილავს კანონპროექტს ისე, რომ განსხვავებული კრიტიკული აზრის მოსმენაც კი არ უნდა. Ჩვენ გქონდა სრული უფლება, რომ შევსულიყავით კომიტეტზე და ყოფილიყავით მოსმენა, აი გავსწრებოდით ამ მოსმენას, მაგრამ ეს არ დაუშვეს. დღეს პარლამენტში მსჯელობენ ჩვენი გაუქმების შესახებ ისე, რომ ჩვენ არ გვეძლევა შესაძლებლობა ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ. Არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი, ვინც მოგმართა დაშვებულები არიან და წარმოდგენილი არიან აგერს ხდომაზე. Ამ ეტაპზე პარლამენტში რეზონანსული კანონპროექტების ორი ვერსიაა დარეგისტრირებული. Ერთი ამერიკული კანონმდებლობის თარგმანი, რომელიც გაცილებით უფრო მკაც რეგულაციებს ითვალისწინებს, მათ შორის სისხლის სამართლებრივი დევნის ნაწილს, ხალხის ძალის მიერ თავდაპირველად მომზადებული პროექტის მიხედვით კი უნდა შეიქმნას უცხოური გავლენის აგენტთა ბაზა. Წინააღმდეგ შემთხვევაში კი გათვალისწინებულია ადმინისტრაციული სანქციები.